მე კი ავჩეხავ დასტას მოვჭრი. მაინც რა ვიცი, შენც დაადასტურე, რომ არ ვიცი თუ კამერაც ხედავს, რომ ყველა კარტი სხვადასხვა არის. აქ ორიანებით, სამიანებით ყველა ჩვეულებრივი კარტია, არაფერი განსაკუთრებული არ არის, ყველა განსხვავებულია და ასე შემდგომ. კი ბატონო. კარგი, ნახე, ხატი უნდა გააკეთო ესეთი რაღაც. მოდი გამომართვი დასტა. მინდა რომ შემომხედო. დაიწყო ჯერ აგიხსნი და მერე გააკეთ, ხო? დაიწყო ნელა გადათვლა, მათხოვე? ნახე ესეთ რაღაც უნდა გააკეთო რა, უნდა შემომხედო, აი ეს თვალებს უნდა შემომხედო. დაიწყო ნელა გადათვლა. ხო. ესე. და სადმე უნდა გაჩერდე. სადაც შენ გაგიხარდება, კარგი? დაიწყე და როცა გინდა გაჩერდე. გავჩერდი. თუ გინდა გააგრძელე, თუ გინდა გაჩერდე. კარგი. დადი აქ დასტა. მინდა რომ ნახო რომელ კარტზე გაჩერდი. ამოატრიალე და პირდაპირ კამერას მინდა რომ ანახო ეგრე. შენ არ გაჩვენო. არა, ნახავ მეც ეგრე არაფერს არ წყვეტს. აა. შეგიძლია. ან და მე ჯერ არ ვნახავ, უბრალოდ ანახე მაყურებელს. ხო? კაი, ნუ არა, არ კარტის გამოცნობაზე არ არის რა. კაი, ოკეი. აა მე მეც ვნახავ. არ ვნახავ. რომ ეს არის დამაჯვარი. დამაჯვარი. მაგრამ აი რო გაგეგრძელებინა, მაგალითად რა. შენ ამოგივიდა და რუიანი გული. ან არ ვიცი, ცოტა ადრე იქნებოდა სამიან ყვავი. ან შეიძლება იმდენად შორს წასულიყავი, რომ აქ აბსოლუტურად ყველა სხვა ნებისმიერი, არ ვიცი, ნებისმიერი კარტი ამოგსლოდა. ხო. მაგრამ შენ რატომღაც მას გამოგართმევ ამებს, ეს დამაჯვარე მინდა რომ წაიღო. რატომღაც დამაჯვარზე გაჩერდი და არა სხვა ნებისმიერ კარტზე რა. ხატია, მე იცი რომ ჩემს ჯიბეში, ჩემს პერანგის ჯიბეში მაქვს კარტი წამოღებული. 52 კარტიდან რაღაც კარტი მაქვს წამოღებული. ხო შენ ნებისმიერ კარტზე შეგეძლო რომ გაჩერებულიყავ. და ხო გითხარი შეგიძლია გააგრძელო მეთქი. მაგრამ არ გააგრძელე. ეხა არ თქვა რომ დამაჯვარია. წამით. და ეს ერთი კარტი არის დამაჯვარი. აი, ამდენად მაგარია. აი შეიძლება ვიღაცამ იფიქროს რომ მთელი დასტა აქვსო რა. და მართალია მთელი დასტა მაქვს, მაგრამ ამ მთელ დასტაში მაქვს მეორე დამაჯვარი, მესამე დამაჯვარი, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე. სიმართლე გითხრა, ეს მთლიანი დასტა არის აბსოლუტურად დამაჯვარი. ყველა იმდენად დარწმუნებული ვიყავი, რომ შენ დამაჯვარზე გაჩერდებოდი. ბრავო, მართლა.